კიდე აეროპორტიდან გვაქვს ჩაწერა, იმიტომ რომ ახლა მივდივართ უკვე პორტოში, პორტუგალიაში. ხვალ არის ჩემი მეგობრის ქორწილი და უნდა დავესწროთ. ჩემი პირველი international ქორწილი. აქამდე არასდროს ყოფილი ვარ ქართული ქორწილების გარდა არსად. ხო და ძალიან excited ვარ და წავედით. ხვალაც გავჩვენებთ თვითონ ქორწილის კადრებს და რაღაცებს და ჩემს მოგზაურობასაც პორტოში, იმიტომ რომ პირველად მივდივარ პორტოში. მე ერთი დღით ლისაბონში გადავალ და მე ლისაბონიდან მაქვს ფრენა უკვე საქართველოში და მე გავაგრძელოთ ქართული ამბები. ჩამოვედით პორტოში. ესე საშინლად ძალიან დიდი ხანია არ მიმგზავრია, ვერც დავიძინე ნორმალურად, რაც ზოგადად უმეძინება ხოლმე ფრენაზე. რაღაც საშინელი ხალხი იჯდა ჩემ გვერდით. ბავშვი ტიროდა მთელი გზა მოკლედ. ეხლა უნდა ვისწავლო რამე ტრანსპორტი, რომ წავიდე სახლში და დღეს კარგად გამოვიძინო, კარგად ვჭამო, იმიტომ რომ თითქმის არაფერი მიჭამია და მერე კარგად დავიძინო, რომ ხვალ ქორწილისთვის ენერგია მქონდეს. Good morning. ძალიან კარგად მეძინა, გაჩიშვილი და ეხლა time to explore a bit. ჯერჯერობით წავიდა მაღაზიაში რაღაცები ვიყიდო, განსაკუთრებით საჭმელი. იმიტომ რომ საუზმე არ მაქვს. ხო და მერე ნელ-ნელა სანამ მომზადებას დავიწყო, ვფიქრობ, რომ რაღაცები ვნახო ჯერ. ცოტა გავიარო და მერე დავიწყებ მომზადებას, იმიტომ რომ სადღაც 4-ისკენ უნდა ვიყო უკვე ქორწილში მადგილას. ცოტა მოშორებით არის, მაგრამ ტაქსით ალბათ 9 საათზე მეტი არ დამჭირდება, ან 20 წუთი. ხო და ჯერ დრო მაქვს, ჯერ 10-ია. ესე ადრე რო გრავდექი მე თვითონაც არ ვიცი, იმიტომ რომ გაჩიშვილი ვიყავი, მართლა ისეც დაღლილი ვიყავი, რომ anyway, ძალიან კარგი ხალხი შემხვდა. ისეთი საყვარლები იყვნენ, მგონი პორტუგალიელები უკვე მომწონს. ნუ რამდენიმე მეგობარი სადაც მყავდა და ისედაც კარგი შთაბეჭდილება მქონდა, მაგრამ პორტუგალიაში არასდროს ყოფილი ვარ და ნუ ისე არ ვიცოდი რა. But I love it. ჩემს საყვარელს ფლიმარკეტებს ვაძებდი და ვიპოვე ძალიან ახლოს ჩემი სახლიდან ერთ-ერთიდან. ძალიან საყვარელობა არის რაღაცებს გადიზიარებ. ქალაქში, ახალ ქალაქში მივდივარ ხოლმე ყოველთვის ვცდილობ რომ ვიყიდო ახალი ბეჭედი, იმიტომ რომ აი ჩვიან ბეჭდებზე დამოკიდებული ვარ და ყელსაბამებზე გიჟდები, ისე მიყვარს. ხო და ახლა ვეძებ რაღაცა მწვანეს, ან ცისფერს, რაღაცა aquamarines. ან ამეთვისტოს, რომელიც ისედაც ბევრი, მაგრამ ჩემს საყვარელი ქვა. ხო და ვნახოთ, აბა რამეს თუ ვიპოვე. რა ლამაზებია. ნახეთ. ეს ვიყიდა ხმერთა ძალიან მომეწონა. Mary, you need to chill out. მეორეც ვიყიდა. I officially need to chill out. It's probably my like 120. Anyway, I loved it so. ორტა ძალიან მომწონს. გონი ეს ერთი ჩემი საყვარელი ქალაქი ხდება ნელ-ნელა. კოპენჰაგენის მერე რამე ისე ძალიან მომეწონებოდა რომელიმე ქალაქი არ მეგონა, მაგრამ ძალიან მომწონს. ოღონდ ახლა როგორც ყოველთვის აზრზე არა ვარ, სადა ვარ, მაგრამ ვიცი რომ გზაში ვარ. ორტო ყოფილა ქალაქი. ძალიან დიდი ხანია ესე არ მომწონებია ქალაქი მართლა. Really, guys? Should I move here? გონი რომ სერიოზულად დავიწყე ფიქრი, ხო
ძალიან ძვირი საქაურობა. Porto is the like. Hey. მოკლედ ესე გამოვაწყეთ. ულამაზესი ქორწილია. პორტოში ხო იდეალური ამინდია. პორტო ხო მიყვარს. ჩემი მეგობრები აი ანათებენ ისეთი ლამაზები არიან და მოკლედ ადგილით ძალიან მშვენიერია. რაღაცას დაგათვალიერებინებ, მაგრამ ყველაფერს ალბათ ვერ აი, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გადავიღებ. ეხა ის როლა პატარძალმა ყვავილი და უბრალოდ აქ პორტუგალიაში სხვანაირი ტრადიცია. ესე თოკები არის ლენტები გაჭიმული და თვალებმა სიდან უნდა მოკლედ გაჭრას და რომელიც დარჩება ბოლოს იმის იქნება ყვავილები. მე არ დავრჩენელია ბოლოს დიდად არც იყო ეგ ჩემი რეალურად, მაგრამ ძალიან სახალისო იყო. არასდროს მინახავს ეგ ყოფს პატარძალი აკეთებს ხოლმე ყვავილს ისვრის. აქ ძალიან სხვანაირად არის, რაც ძალიან სახალისო იყო. და თან მეტალის მუსიკა რო ჩართეს, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი ჯონი სიძე რომელიცა ძალიან უყვარს მეტალი და System of a Down-ზე ერთად ვიყავით თან წასვლად. Having fun. One shoe and swap it with your partner. So that both of you are holding on one of your own shoes and one of your partners. So in Portuguese. რაღაცა სხვა თამაში მოამზადეს კიდევ და ნახოთ აბა რა იქნება. Impulse buys. Quem tem mais probabilidades de acabar com um carrinho cheio de compras por impulso? All right. Round number 4. Who's the messier one at home? Quem é o mais desarrumado em casa? აბა ხვალამდე დღეს ფოთიშარს იმაზე უკეთებ თავს ვიდრე მეგონა გუშინ მგონი 3-ზე წავედი სახლში ღამე გამდენისას და დღეს უბრალოდ დავდივარ იმ ადგილებში რაც გუშინ არ მინახავს ისეთ განსაკუთრებულს და ესეც არ ვაკეთებ არაფერს დღეს მხოლოდ chill და whatever I feel like doing. Thank you so much. ხანი არაფერს ვაკეთებ, უბრალოდ მუსიკას ვუსმენ. და ალბათ ნელ-ნელა წავალ რამეს შევჭამ თან ტელეფონი მიჯდება დავტენი. და მე სხვა ადგილებს დავათვალიერებ, შეიძლება სანაპიროზეც გავიდე დღეს. ძალიან მინდა რომ სანაპიროს ტრამვაი ავიღო, ჩემმა მამიდამ შვილმა მირჩა, იმიტომ რომ აქ ცხოვრობდა ცოტა ხანს და ოკეანის გასწვრივ გადის ერთი ტრამვაი და ძალიან ლამაზიაო და ტელეფონს დავტენი, რამე შევჭამ და მე ავიდეთ იქით. ამ წანწაულში საკმაოდ დავიხალე და ძალიან მომინდა ყავა ეხა დავლევ და მე ვფიქრობ ძალიან ცნობილი ტრამვაი ოკეანის და არხების გასწვრივ რომ მოძრაობს აი იმ ტრამვაის აღება მინდა და დაახლოებით 20 წუთი არის მგზავრობა და ძალიან ლამაზი ხედებია. ხო და მინდა რომ გამოვცადო მე ძალიან ტურისტული რაღაცა კი არის რასაც ვაკეთებ, მაგრამ ნუ მე ტურისტი ვარ ჯერჯერობით აქ.
და ხედავს გაჩვენებთ. ძალიან დიდი რიგია, როგორც ვიცი, იმედია როცა მივაღწევ შევძლებ რომ ავიღო ეგ ტური. ნუ ტურიც არა, პრინციპში ჩვეულებრივი ტრამვაის სამოძრაო ხაზია. და მე ძალიან თუ გამომართლა მარცხენა მხარეს უნდა დაჯდეო. ეხლა Google-ში ვნახე ინფორმაცია საუკეთესო ხედებისთვის, და თუ გამიმართლა და ავედი და კიდე თუ გამიმართლა და მარცხნივ თუ დავჯექი, ძალიან ლამაზ ხედებს გადავიღებ. ვიპოვეთ ტრამვაი. ეხლა ჩავდგეთ რიგში და წავედით. შვანიერი ერთი გზა ღირს 6 ევრო და არხების გასწვრივ და ოკეანის გასწვრივ მოძრაობს მოკლედ ეს ძალიან ძველი ტრამვაი. ხო და ეხლა მარცხნივ დავჯექი, თან საუკეთესო ადგილი არის, იმიტომ რომ ყველაფერს ძალიან კარგად დავინახავ. ხო და იქიდან სავარაუდოდ ცოტა ხანს ზღვასთან დავრჩები ოკეანესთან, იმიტომ რომ ერთი ძალიან ლამაზი ლაითჰაუსი არის. რაც ანახავად ღირს და იქაც გავივლი. შეიძლება საცურაოდაც გავიდე, why not? მოკლედ უკანა გზის ბილეთი აღარ ამიღი, ანუ მე ალბათ ან ცოტა ხანს იქ დავრჩები, ან უბრალოდ მეტროში გამოვალ. Anyway, we'll go with the flow as usual. სიამოვნო იყო, ძალიან ვისიამოვნე ამდენი ხანი. ესე ბოლოს როდის ვისიამოვნე ხედებით. არ ვიცი, ძალიან მომწონს აქაურის სიმშვიდე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ხალხია პორტოში, მაინც ასე თუ ისე რაღაც ძალიან chill vibe-ები არა. ეგ ძალიან მომწონს. კოპენჰაგენშიც რაღაცა მსგავსი vibe-ები არის და თავიდან ვერც ვფიქრობდი კოპენჰაგენის მერე თუ კიდე რომელიმე ქალაქი მომეწონებოდა, მაგრამ პორტო ყოფილა ქალაქი. ეხლა ზღვაზე გავალ ცოტა ხანს. მე საღამოს შობს მეგობრებთან წავალ, იქამდე რამე ჭამოთ, რამე პორტუგალიური. და მე არ ვიცი, მე ვნახოთ სახლში რომ მივალ საღამოს ცოტა უნდა წავიმუშაო. იმიტომ რომ ხვალის საქმე ცოტა წირო წავიგდო, რაც უფრო მეც გავაკეთებ დღეს, მით უფრო ნაკლებს გავაკეთებ ხვალ და კიდე მექნება შუა დღეს თავისუფალი დრო ზღვაზე გასვლა, მომიდა ან რამე. Anyway, that's the plan. We'll go with the flow as usual. კიდე ერთი flea market-ი ვნახე გზად. ძალიან საყვარელ პარკში და ესეც ლამაზ ბეჭდები ვნახე. აი, თავი ძლივს შევიკავე, რომ 1.5 კიდე არ მეყიდა. თორე უკვე იმდენი მაქვს, რომ რავი, აი ვეღარც ვარჩევ ხოლმე ზოგჯერ დღის განმავლობაში რომელი გავიკეთო. ეგ აღარ ვიყიდე, თავი შევიკავე, გამოვეცალე იმ მარკეტს. მაგრამ ისეთი ნაყინი ვნახე, რომელიც არის ჩემი ფავორიტი. აი, ძალიან fresh და კრემის გარეშე. ძალიან მიყვარს ნატურალური ნაყინები, რასაც ეძახიან და მხოლოდ ხილი რო არის და ცოტათი მომჟავ და ზუსტად ეს არის ახლა მაყულის არის და შავი მოცხარის შარაული. ჩემი საყვარელი გემო არის შავი მოცხარი ნაყინში და არის ძალიან მომჟავ და აი ძალიან ისეთი fresh კრემის გარეშე. მოკლედ პორტო ძალიან მიყვარს უკვე. Should I move here? ვიცურავეთ აიღან ცოტა და ისეთი დაღლილი და მშერი ვარ, რომ აი ლამის აქ ჩამეწინოს. ეხლა ჭამ ცოტა ენერგიები აღვიდგინოთ. და მე ალბათ მეგობრს შევხვდები თუ ძალიან დაღლილი არ ვიყავი, ან უბრალოდ ქალაქის ცენტრში სადმე ჩამოვჯდები და ნაყინი შევჭამ, ნაყინისთვის ყოველთვის მაგ ადგილი და ენერგია.
მოკლედ კოპენჰაგენში მიჩვეული რო ვარ არხებში ცურვას და ძალიან კომფორტული რო არის. აქ ხა წეგან ოკეანეს გაუთავმავდი და ძალიან მაფორთხია რა აქეთი. ხოდა მე გავიაზრე რომ ანუ დიდი ხანია ზღვაშიც არ მიცურავს ნორმალურად. ნუ კოპენჰაგენში ნუ ძალიან იშვიათად გავდივართ ხოლმე ზღვაზე უმეტესად არხებში. და ოკეანეში განსაკუთრებით ოკეანეში მგონი პირველად გავცურე რა. ხოდა უცებ დამავიწყდა რომ არხებში ცურვა ძალიან კომფორტული არის. მე ძალიან კარგი იყო, ძალიან დიდი ტალღები იყო და ეგეც მომნატრებია. Overall, very nice. ახლა სპასეთ მივდივარ ლისაბონში და სუსტად 1 წუთით ადრე მოვედი, თავიდან შემეშალა გზა, მე ავტობუსი ძალიან ელოდი და მე საცობები იყო, მოკლედ მთელი ამბავი. სუსტად 1 წუთით ადრე მოვედი და ეხა რამდენიმე წამში გავვალ. ძალიან შემეშნე, ნუ სხვა ბილეთს ავიღებდი, ალბათ 9 საათში ისევ გავიდოდი, მაგრამ დაღლდობა ნამდვილად არ მინდა და მოკლედ. წავედით ახლა ლისაბონში, სადღაც 11-ისკენ ვიქნები ხანი. და დღეს მხოლოდ დავიწინებ და ხვალ ცოტა დავათვალიერებ, სანამ ფრენა ვიქნება. ფრენას აღამოს მათუაზე თუ 9-ზე. ეკამდე კი მოვასწრებ რაღაცებს. See you tomorrow. ჩემს თამაში ახლა ჩემ ამამდაშვილმა კოპენჰაგენში, რომელიც მესტუმრა ეხლა მაჩუქაეს და ანუ ამაზე მეტად არასდროს არაფერი გამომდგომია მართლა. ანუ ეს რო გამომადგა და ამან რო გადამარჩინა, რა ვიცი, ეხლა მთელი გზა ცუდად თუ არის ეცხელა და მოკლედ ამან გადამარჩინა დღეს მთელი გზა ესე ცოტა გავგრიედად. Hey, გუშინ ისე დაღალი ჩამოვედი ლისაბონში, არაფრის თავი არ მქონდა, ეგრევე დავიძინა ხო და დღეს ახლა დილა არის, მაგრამ ცოტა სამუშაო მაქვს. მე ცოტა ხანს ალბათ გავალ ცენტრში, რომელიც წესით აქვე არის ახლოს. და მე წავალთ აეროპორტისკენ, ჯერ გადაჯდომა მაქვს რომში. იქაც მომიწევს კარგ ხანს ყურყუტი და მე რომიდან ქუთაისში, ანუ სადღაც ხვალ ვიქნები შუა დღის ალბათ ქუთაისში. ისე დავიღალე მგზავრობით, რომ ნუ პირდაპირ რო ყოფილიყო პორტუგალიიდან საქართველოში, ალბათ პირდაპირს ვიყიდებდი, მაგრამ ვერ ვნახე რატომღაც ამ თარიღებში. Anyway, ცოტა წავიმუშავოთ და წავედით, მე ცენტრი დავათვალიერე. ჩემმა მეგობარმა მირჩია ეს time out მარკეტი ლისაბონში. ახლა ცოტა ხანს გარეთ გამოვედი, რომ დავათვალიერო აქაურება და ჩემმა მეგობარმა, რომელიც პორტუგალიელია, იმან მირჩია, რომ მოვსულიყავი ამ time out მარკეტში და ძალიან კაი სიტუაცია კია. დიდად ლისაბონზე რო გითხრათ გადავირია თქო, არა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ქაოტური ქალაქია, ძალიან ბევრი ხალხია ქუჩებში და ნუ პორტოს მერე ალბათ ძნელია რომ სხვა ქალაქი ესე ძალიან მომეწონოს. ცუდი არ არის, ჯერ დიდად არაფერი მინახავს, მაგრამ რაც ვნახე ცენტრში, პორტო ბევრად ჯობს. თუმცა ალბათ ერთხელ სავიზიტოთ მაინც ძალიან კარგი ადგილია. სხვა რაღაცებსაც ვნახავ, რაღაც ვიდეოებსაც გადავიღებ. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ადგილი აღარ დამჭირ ტელეფონში, შევეცდები, რომ ყველაზე ლამაზი ნაწილები, რასაც ვნახავ, ისინი გადავიღო. და ნელ-ნელა დაგეფშვიდობებით, სანამ გავანთავისუფლებ მაინც რაღაცა ადგილს. დავიბენი ანუ ძალიან არა, მაგრამ დავჭამო მაინც არ ვიცი. ანუ რაღაც პორტუგალიური მინდა, თუმცა დიდი პორციები არა და აქ მხოლოდ დიდ პორციებს ვხედავ ახლა. Anyway, let's try to figure it out. ძალიან დიდი რიგები არის ახლა აქ ჩატყვამას ნამდვილად არ ვაპირებ, იმიტომ რომ ზოგადად მოთმინების უმარი მაქვს 0. და ეს ბოლო 2 წელი უკვე 0-ს ქვემოთ ჩამოვიდა. ხო და რიგებში ჩადგომა ჩემი საქმე ნამდვილად არ არის, ანუ არასდროს არ ვდგები, უფრო სწორად ვერ ვდგები.
მით უმეტეს საკვების გამო, აი შანსი არ არის. ხო და აქედან გავდივართ ახლა თან ფასებსაც რო გადავხედე ძალიან უაზროდ მაღალი ფასებია, ამიტომ აუცილებელი საერთოდ არ მგონია აქ ჭამო. ეხლა გავუყვები ალბათ არხებს, მდინარეს, რასაც ეძახიან აქ. და მე ძალიან კარგ ადგილს ვიყავი, თან ამასობაში მგონი უფრო მომშივდება და უფრო გემრიელად შევჭამ რამეს. ძალიან საყვარელი ადგილი ვიყავე ზღვის პირას, საყვარელი fruit stand-ებით. ცოტა ხანი აქ დავრჩები ალბათ port wines and roots დავლევ და მე გავაგრძელებ. ძალიან საყვარელი ადგილია მუსიკით. რაღაცა რეფენის ვაიბებს მაძლევს. რეფენი არის ყველაზე დიდი food market-ი კოპენჰაგენში და მგონი ერთი ვიდეო ჩავწერე აქ შორტებში შეიძლება მქონდეს YouTube-ზე რეფენში. ხო და ძალიან მიყვარს ეს ადგილი და რაღაცა ესეც იმ ვაიბებს უშვებს და მაძლევს და მომეწონა. დიდად ლისაბონზე არ გადავირია და არ გავგიჟდი, მაგრამ ეს ძალიან საყვარელია. Cheers. ой, ძალიან კაია. პორტუგალიური არის, სახელი აღარ მახსოვს, დამავიწყდა ორჯერ მითხემდობა, მაგრამ მაინც მეთქი რამე პორტუგალიური მინდა თქვა, ძალიან ცივი ლუდი და ზუსტად ეს არის, რაც მინდოდა, ეხლა ძალიან ლაითი გემო აქვს, ანუ წარელუდი არა და ეგეთი ლუდები მიყვარს. ზუსტად ეგეთია. ეს ადგილი საოცრებაა. ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ჩემი მეგობრის ნოაქაური ვინცაა და აუცილებლად დადიო, ძალიან მოგეწონება. და უთხარი თვითონ არ გადაურეული ვარ ლისაბონზე და ეხლა ბევრად მომწონს. აი ულამაზესი ადგილია. საოცრება. ძალიან ცხელა უბრალოდ. სხვა დანარჩენი რა უჯაჯობთ. მომწონს უკვე. საყვარელი ტერასის კაფე ავარჩიე. ამ გემრიელის შესაქმნელად. წარმოდგენა არ მაქვს, რას შევჭამ, თუმცა პორტუგალიური ალბათ. ძალიან ლამაზი ადგილია, ულამაზესი ხედია. ნუ ეს არის ლისაბონის ძალიან მომეწონა. წეგა სადაც ვიყავი, ის დიდი არაფერი. ანუ ზემოთ უნდა ახვიდეთ რა უფრო. თორე სანაპიროზე რა ვიყავ. არ გადავირია. თან არც დიდად სუფთა რა, ძალიან აურზაურია. ალბათ თარო ცხელა ეგეცა რა, იმიტომ რომ მე ზოგადად სიცხეს ვერ ვიტან და აი სადაც არ უნდა წამოყვანო სიცხეში, დიდად არაფერზე არ გადავირები. ეგ წინასწარ ვიცი ხოლმე, შეიძლება ნუ ეს ფაქტორიც არის. Anyway. კონი გადავიფიქრე პორტუგალიური სჭამა. ძალიან მინდა სალათი, იმიტომ რომ სიცხეში ვერაფერს ვერ ჭამდა. დღეს არაფერი მიჭამია, ეხლა გავიაზრე და არის უკვე რავი 4-5 დაიწყო. სიცხეში ეგრე ვარ. მოდი რამე სალათი და პორტო ვაინს დავლევ. ერთ ჭიქოს ისახო ვერ წავა მაგის გარაში აქედან. Una ძალიან ლაითი, აი ზუსტად ისეთ როგორც მიყვარს. აი ამ თუ დალურჯებავს ხედავ. ეს იმის ბრალია, რომ ძალიან გავუთამამდი ოკეანის გულშინ და კარგად მაბზრიალა წყალში. რაღაცა ბევრი ქვა იყო გარშემო და anyway. დავივიწყოთ ღვინო. ძალიან მომეწონა. კოპენჰაგენშიც არის ძალიან ხშირად რესტორნებში და კაფეებში port wine, მაგრამ რაღაცა მაინც ძალიან განსხვავებულად განსხვავებული გემო აქვს მოკლედ. ცოტა ხანს დავისვენებ და მერე წავედით.
ავიღოთ ჩვენი ბარგი. იმიტომ რომ ლოქერში შენახული იმ ხელაჩანთას ნამდვილად ვერ ვატარებდით, რამდენი კიბე ამოვიარე, არც ვიცი, იმიტომ რომ ლისაბონი და პორტო, ლისაბონი განსაკუთრებით. ესე მე ჩვენ არატომაც ძალიან აი ძალიან ბევრი რაღაცა აღმართებზე არის, ბევრი კიბის საულაკი წევს. კოპენჰაგენსგან ძალიან განსხვავებული. ხოდა მე თვითონ ძლივს დავდიოდი იმ კიბეებზე და ხემ ხელაჩანთას მგონი რა ვიცი 10 კილო მაინც არის. შანსი არის ვერ წავირავდი. კაი ვქენი. კი მახსოვს ის ადგილი, სადაც შევინახე და ავიღებ და ნელ-ნელა გავუყვებით გზას აეროპორტისკენ. ტელეფონიც მიჯდება, დიდად ადგილიც აღარ ვიდეოებისთვის, ბევრი რაღაც დასასრელი, ამიტომ აქვე დაგემშვიდობებით ჩემი პორტუგალიური თვითიდან. საქართველოშიც მაქვს რაღაცები დაგეგმილი. ამ მაგაზია ჯერ არ დაგასპოილერებთ, იმიტომ რომ წინასწარ არ მიყვარს ხოლმე რაღაცების თქმა. მაგრამ you will see.